იდეა იყო, რომ დაარის დღესაც, რომ აღდგეს შიგნით, როგორი აგრეგატებიც იყო ამის ფოტომასალას არქივო ყველაფერი არსებობს და მე დავიწყეთ ვიდეოსთან ერთად პროექტის მომზადების პროცესი, სადაც კიდე პარადა კიდროს პირველი და თეატრის ცენტრი იყო პირველი ელექტროსადგური. მუშა აგრეგატი დგება და ეს იქნება თან სამუზეუმოც იქნება სამუზეუმოც იქნება. ჯაღებიც ხომა შეგნე? კი, ჯაღებიც არის და ყველაფრის ფოტოები გვაქვს. თუნა არის. ეს მილი იმდროინდელი. ეს არის იმდროინდელი, ეს მეორე არის. როგორი ეს ხომა? ეს არის კომუნისტების დროს გაკეთებული. აბინ ეს კი რა თუჯით არის ეს ყობა ეს გაკეთებული რომ არ კოროზიამ შეჭამა ბოლომდე არ. ხო 120 წელია გასული და ვულოცავს სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ძალიან სიმბოლურია, რომ ახლა ვიმყოფებით ბორჯომ პარკში, ისტორიული ბორჯომ ჰესის შენობასთან, რომლის რეაბილიტაციაც მიმდინარეობს საქართველოს ენერგეტიკული ფონდის და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ჩართულობით. ეს არის პირველი ჰესი საქართველოში, რომელიც მე-19 საუკუნის მიწურულს 1898 წელს ამოქმედდა. მათ შორის ეს არის ერთ-ერთი პირველი ჰესი იმდროინდელი რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე. აქედან იწყებოდა საქართველოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობა და ძალიან სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენ ვართ ძლიერი დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, რომელიც ისტრაფის ევროკავშირის წევრობისკენ, რომელიც გახდა 2017 წელს ევროკავშირის ენერგეტიკული თანამეგობრობის წევრი და ეს არის ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის ქვაკუთხედი, გავაძლიეროთ ჩვენი საკუთარი ენერგეტიკა, რომელიც არის ჩვენი დამოუკიდებლობის საწინდარი, გავაძლიეროთ ადგილობრივი წარმოება, ქართული მრეწველობა, ქართული ენერგეტიკა და ამაზე იგება საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს სიძლიერე. ერთობლივი პროექტია ამ ყოფილი იმპერიაში ერთ-ერთი პირველი ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაცია ბორჯომის პარკში, რისი სრულფასოვანი პროექტიც მომზადდა, ასე ვთქვათ, ენერგეტიკის განვითარების ფონდსა და სააგენტოს მიერ ერთობლივად. დღეს დაიგეგმა კონკრეტული ნაბიჯები, რომ წელსვე იწყება სარეაბილიტაციო პროცესი, რაც მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ გარდა ელექტროენერგიის მომარაგების, ანუ თავდაპირველი ფუნქციის აღდგენისა, ასე ვთქვათ, ამ შენობისთვის და ამ ნაგებობისთვის, ასევე იქნება ვიზიტორებზე გათვლილი, რომ ნახონ, თუ როგორ მუშაობდა იმ პერიოდში მე-19 საუკუნეში, მე-19-ის ბოლო, მე-20-ის დასაწყისში ეს უმნიშვნელოვანესი ნაგებობა. და მნიშვნელოვანია გესის აღდგენა, რომელიც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და საუკუნეზე მეტი ხნის არის, იყო ერთ-ერთი პირველი გესი ამიერკავკასიაში, რა თქმა უნდა, ექნება რეალური დატვირთვაც გესის ფუნქცია შეინარჩუნებს, მაგრამ ამავდროულად ტურისტებისთვის იქნება მიმზიდველი.